დღეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს გაგაცნობთ, რომლებიც თვითმმართველობის არჩევნებში ბათუმის საკრებულოში მოსახვედრად დამოუკიდებლად იბრძოლებენ. ეთერ მანელიშვილის, ჯემალ პაქსაძისა და ნოდარ მამულაძის გეგმებს თამარ კიკნაძე გაეცნო. ნახოთ სიუჟეტი. ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით, ეს ეთერ მანელიშვილის წინასაარჩევნო სლოგანია. იგი ბათუმის მეშვიდე მაჟორიტარული ოლქის დამოუკიდებელი დეპუტატობის კანდიდატია. ამავდროულად საქველმოქმედო ფონდ აფალინას პრეზიდენტი. მუშაობდა საჯარო ბიბლიოთეკაშიც. კანდიდატად მეგობრებმა წარადგინეს, თუმცა გადაწყვეტილება ქალაქის სიყვარულმა მიაღებინა. ამბობს, რომ პრობლემებსაც კარგად იცნობს და მათი გადაჭრის გზებზეც ნაფიქრი აქვს. თუ გაიმარჯვა, ფიქრობს, რომ უმუშევრობას დაძლევს, შემოიღებს პენსიებზე დანამატს. შეიძლება აიპომპეზური კონდიციების ნაკლებად ისეთი თანხების ჩატარება, პომპეზური ხასიათი და ძალიან დიდი განახარჯების გარეშე და აი ამ თანხით ბიუჯეტის შენიშვნებით და შესწორების შეტანა და ამ ხარჯზე აი 20-30 ლარით რომ მოემატოს პენსიონერებს პენსია. აი დათვლილი გაქვთ აი მაგალითად რამდენი პენსიონერია ბათუმში ცხოვრობს და მაგრამ მე მგონი ბათუმს აქვს ისეთი დიდი ბიუჯეტი, რომ შეძლებს ამის 20-30 კი არა შეიძლება უფრო მეტი გადახდასაც შეძლებს. ქალაქი უნდა მოიწყოს ტურისტისათვის. შეიძლება ჯავახიშვილის ქუჩაზეც მოიწყოს, სადაც საჭირო არის ცენტრალური ქუჩები, სადაც არის მოიწყო მცირე ბიზნესის განვითარება. ეს იქნება კაფეები, ეს იქნება ისა ხელოვნების ნიმუშების გაყიდვა, რაღაც ისეთი რაღაცები. ჯემალ პაქსაძე კიდევ ერთი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია, რომელიც საინიციატივო ჯგუფმა წარადგინა. იგი კერძო სექტორიდან მოდის, საოჯახო ბიზნესი აქვს. გამარჯვების შემთხვევაში ადლია ანგისის მაჟორიტარი იქნება. ერთ-ერთი სიკეთე, რასაც ამომრჩეველი ჯემალ პაქსაძისგან უნდა ელოდოს, ეს ტურისტული ინფრასტრუქტურის გამართვაა. განსაკუთრებით კი მის მაჟორიტარულ ოლქში მოქცეულ სანაპირო ზოლში. მოდის სხვა დანაპირებებითაც. მაგალითად, როცა ქალაქში ის ცნობილი მოვლენა მოხდა, ხალხის გამოსვლა მოხდა, იქ ყველაფერი ისე არ გაკეთდა, როგორც უნდა გაკეთებულიყო. აი ნებისმიერი ავტორიტეტული პიროვნება რომ მოსულიყო, იქ არ მოხდებოდა დანაშაული და არ გვეყოლებოდა დამნაშავეები. თქვენ რა შეცვლით, თუ კი მაჟორიტარი იქნებით? მე იმას შევცვლი, რომ ჯერ მე თვითონ შევეცდები, რომ ეს ყველაფერი სწორად გაკეთდეს, ან სადაც პრობლემა იქნება, მე თვითონ მივიდე და ეს პრობლემა გადავწყვიტო, რამდენადაც შევძლებ. თუ არა და მივმართო იმ კომპეტენტურ პიროვნებებს, რომლებიც ამას გადაწყვეტენ. ხო და გარდა მაგისა, არის მომენტები, რომ ან სარემონტო სამუშაოებს, ან ესეთ რაღაცა მიმართულების სამუშაოებს იწყებენ, როცა სეზონი იწყება. ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ადრიანად და ხალხი უნდა შეხვდეს ტურისტულ სეზონს მომზადებული. ბათუმელებს კიდევ ერთი დამოუკიდებელი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ჰყავს, ნოდარ მამულაძე. იგი კენჩს აღმაშენებლის უბანში იყრის. მოდის პირობით გამოცდილება თანაქალაქელებს მაქსიმალურად მოახმაროს. მას მერიაში მუშაობის 26 წლიანი გამოცდილება აქვს. ბოლოს კეთილმოწყობის სამსახურის მთავარი სპეციალისტი იყო. აუცილებლად მიაჩნია მერიის სტრუქტურული რეორგანიზაცია. ქალაქის პრობლემები, რომლებიც ძირითადად დაკავშირებულია ქალაქის ინფრასტრუქტურასთან, საცხოვრებელი სახლების მოვლა პატრონობასთან, სატრანსპორტო ტრანსპორტთან ფაქტურად და არის სხვა საკითხები, რომელიც სოციალური პრობლემები, რომელიც ფაქტიურად მოსახლეობა ფეხის ნაბიჯზე უჩივის. არის ტერიტორიები, რომელიც სადაც არის დაჭაობებული, კერძოდ აი ხახულის ქუჩაზე მაგალითად მდებარე მდინარე, რომელიც ფაქტიურად ექვემდებარება რეკონსტრუქციას. ასევე ტაბიძის ქუჩის გაგრძელებაზე, რომელიც აბსოლუტურად გაუქმებულია და საჭიროა მისი სასწრაფო წესით აღდგენა. უმაღლეს საარჩევნო კომისიაში სულ 3 დამოუკიდებელი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია რეგისტრირებული.